Როგორც იცით, საქართველოს პარლამენტმა გამოაცხადა შესარჩევი კონკურსი სტაჟირების მსურველთათვის. Დღეს დაიწყო სწორედ ამ მსურველების გამოცდა. 7-ზე მეტი განაცხადი არის შემოსული, რაც ბევრად მეტია ვიდრე წინა წლებში. Ჩვენ გვაქვს ერთკვირიანი გრაფიკი, სწორედ ამ გრაფიკის მიხედვით გაივლიან მსურველების სტაჟირებას და მინდა გითხრათ, რომ ის წარმატებული ახალგაზრდები, ვინც სტაჟირების კონკურსს წარმატებით გაივლიან, მოუწევთ 6 თვის განმავლობაში საქართველოს პარლამენტში სტაჟირების სრული კურსის გავლა. Kutaisis gadaktsevas qodnis saparlamento da administratsiul dedakalakat bers kvasiketestan ertat mogobaisits rom kalakshi chteba davadebit samshavo adgilebi da kutaisleps ise rogos tliani dimerits regionis matsvorobles sashvareba iknebat rom gauchtet davadebiti dasakhmebis shesazlebloba dnes aris ert-erti aseti shesazlebloba chven ვიცხებთ კადრების მომზადებას ახალი პარლამენტისთვის და ვფიქრობ ყველა იმ ადამიანისთვის, ყველა იმ ახალგაზრდისთვის, რომელიც არის ქუთაისში, დღევანდელი დღე არის შესაძლებლობა მოძებნონ სამსახური და დასაქმდნენ თავიანთ საკუთარ ქალაქში. როგორც იცით, ადრე ძირითადი პრობლემა იყო, რომ აქედან ადამიანებს უწევდა თბილისში წამოსვლა სამსახურის შოვნის იმედით, შემდეგ ბევრი მათგანი ამ სამსახურს ვერ შოულობდა და ქუთაისის გადაქცევა პოლიტიკურ დედაქალაქად ემსახურება სწორედ იმას, რომ ადგილზე გაჩნდეს დასაქმების შესაძლებლობა და ყველა მსურველ ადამიანს ქუთაისშივე საკუთარ მშობლიურ ქალაქში ჰქონდეს სამსახურის და პირსეული სამუშაოს მოძებნის საშუალება. ამიტომ ბევრ სპასიკეთესთან ერთად ქუთაისის გადაქცევა პოლიტიკურ დედაქალაქად უდავოდ მოიტანს იმ სიკეთესაც, რომ ქალაქში იქნება მეტი სამუშაო ადგილი და მეტი დასაქმებული ადამიანი.